მოგესალმებით, მეგობრებო. წინ ძალიან საინტერესო ვიდეო გველის, რადგან გადავწყვიტე ჩემი ოცნების კომპიუტერი ავაწყო, რომლის მაკომპლექტებლებიც უკვე Amazon-ის კალათაში მოვათავსე. ეხლა უბრალოდ სწრაფად თვალი გადავალოთ, რომ დაახლოებით წარმოდგენა შეგვექმნას, რა დეტალებია და რა საფასო კატეგორიაში, და დეტალებზე უკვე აწყობის პროცესში ვისაუბროთ. გასათვალისწინებელია ისიც, რომ დღეის მდგომარეობით 2021 წლის ნოემბრის მდგომარეობით ეს ყველაფერი შეადგენს 5900 ევროს, რაც დაახლოებით 20000 ლარი. ნუ ვინაიდან მეგობრებო, кейსმა რამოდენი მეტრით ჩამოსვლა დააგვიანა, ვეღარ მოვითვინე და პირდაპირ მონიტორის განყოფით დავიწყე. ვეღარ დაველოდე кейსის ჩამოსვლას და ანუ მოკლედ მაინტერესებდა, მაგრამ ამ მონიტორის უფრო ახლოს გაცნობა და შეგრძნება, იმდენად მიყვარს და მომწონს ეს მონიტორი. ნუ თან მოყვა სტანდარტულად დენის წყაროს და დისპლეი პორტის კაბელები, ასევე USB 3 კაბელი, რადგან ზედა აქვს ჩაშენებული USB ჰაბი თვითონ მონიტორს, ასევე ჩვეულებრივად მაკულატურა და საინსტალაციო დისკი, რაღაც ინსტრუქციები და შურუფების საფარი უკან, ეგრეთ წოდებულ ნახევართვალისებრი ორინგი. ესეც ფეხი, რომლის ფუნქცია არის მონიტორის კომფორტულ პოზიციაში მორგება, ამით შეგვიძლია მონიტორი ვარეგულიროთ, ავწიოთ, დავწიოთ, მარცხნივ, მარჯვნივ გავახედოთ, გადავხაროთ, ავხაროთ და ასე შემდეგ. Ну, ხედავთ, რამდენად მასიური და დიდი არის მონიტორი. დაახლოებით ფეხიანად 15 კილომდე იწონის და საკმაოდ მძიმეა და ფრთხილი არის სამონტაჟოთაც, რადგან ეს ბრტყელი მონიტორი არ არის, რაღაც სტაბილურად დადოზე და პირზე თელი მისი სიმძიმე ამ შემთხვევაში კუთხეებზე აწევს და ფეხის მონტაჟისას გასათვალისწინებელია ეს პარამეტრები, რომ ზემოდან ძალიან არ მოხდეს დაწოლა მონტაჟისას. აი აქ კაჩიც კარგად ხედავთ, თუ რამხელა არის 1000R მორკალვა, ფაქტობრივად ერთ ტყაველს გამართავ მაგიდასა და მონიტორის სენსორის. მიუხედავად იმისა, რომ მონიტორს ძალიან ეფექტური მონაცემები აქვს, 240Hz, 1 მილიწამი დაყოვნების დრო და ასევე შეუძლია ორი დამოუკიდებელი კადრი ერთდროულად აწარმოოს, ანუ და შეგვიძლია ორი ვიდეო სიგნალი სხვადასხვა პროპორციებით გავანაწილოთ ჩვენი სურვილის სამებრ ეკრანზე. ამ ძლიერი მონაცემების ფონზეც ეს მაგარი დიზაინი კიდე ერთიანობაში რაღაც მართლა მონიტორების დედოფალს ხდის და რაღაც განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, ნიშანთვისებებს აძლევს ამ მონიტორს. მიუხედავად იმისა, რომ დიდი მორკალვა ჰქონია, რომ დისკომფორტი იქნება თქვა და პირიქით არის, იმდენად კარგია და იმენაში თამბეჭდავ გამოსთილებას გაძლევს ეს პერიფერიულ მხედველობაზე ეს მორკალული კადრი გარშემო, რომ ფაქტობრივად სხვა მონიტორზე უკვე ვეღარც კი წარმომიდგენია, რომ რაიმე ვითამაშო ან ვაკეთო, იმდენად სასიამოვნო ამ მონიტორთან ურთიერთობა. Ну, ამ მონიტორთან აქვს კარგი კაბელ მენეჯმენტის, ასე ვთქვათ, სივრცეები, როგორც ამ უკანა საფარქვეშ, ასევე ფეხშიც, და ადვილად შეგვიძლია ზეთ ეს კაბელები დავმალოთ და მოვათავსოთ ისე, რომ არ ყვიროდეს თვალში და რაღაც ვიზუალური რაღაც უსიამოვნებები არ შეგვიქნას, ასე რომ ვთქვათ. რაც შეეხება თვითონ ამას, აქვს ერთი პატარა ჯოისტიკი, მხოლოდ ეს ერთ-ერთი ღილაკი აქვს, რითაც ყველაფერს გამყარგავს ჩინით მენიუს კონტროლიდან დაწყებული. ეს კაბელები, ზოგი როგორც ეხან აღნიშნე, ძალიან მარტივად იმალება ფეხშიც და უკანასარქველშიც, რაც კარგ ვიზუალური ეფექტის მიღებაში გვეხმარება. Ну, საბოლოო შედეგიც ეს არის, სწორედ ამ ფეხის დანიშნულება, რომ როგორც ეხან აღნიშნე, ზემოთ, ქვემოთ, მარჯვნივ, მარცხნივ გადახრა გადმოხრის ფუნქციაც აქვს და ეს ჩაშენებული RGB-ც კიდე ძალიან ესთეტიურს და ლამაზ ხდის საერთოდ ამ მონიტორთან ურთიერთობას. აი, თუმცა მასიურობიდან გამომდინარე, მისი ფეხიც მასიური არის, რაც ძალიან დიდ სივრცეს მართმევს მაგიდაზე და გადავწყვიტე ასეთი პატარა პროექტი განმეხორციელებინა, რომ გავაკეთო მაგიდის ქვემოთ სადგამი ფეხის სივრცე მონიტორისთვის, რომ მთელი მაგიდის ზედა სივრცე დამჩეს მე და არ დამართვას მონიტორის ფეხმა. თანაც ფიქრობას მეტად ვიზუალურადაც ლამაზ ეფექტურ შედეგს მივიღებ. აი, ხედავთ კიდეც კატში უკვე ნელა ვასრულებ ამ პროექტს და აი აქ განთავსდება ფეხი. ზემდე უკან განვათავსე
ორმაგის კოჩით ეგრეთ წოდებულით პლასმასისებრი კვადრატული მილი, რომ შიგნით კაბელების სრული დამალვა მოახდინო და მაქსიმალურად შეიქმნას სეტაპთან ეფექტი იმისა, ვიზუალური ეფექტი იმისა, რომ საერთოდ უკაბელო არის თითქოს ყველაფერი. ესეც RGB სტრიპი, რომელიც ძალიან ეფექტურია, პულტით კონტროლდება, ასევე შეგვიძლია ტელეფონის აპლიკაციითაც ვაკონტროლოთ და ინდივიდუალურად ხდება ამ თითეული ადრესაბლე ლედების განათება, რადგან თინთ არის ჩაშენებული პატარა მიკროსქემები, რომლებიც ფუნქციას ანიჭებს იმას, რომ დამოუკიდებლად შეუძლია თითეულ ნათურას კონკრეტული ფერი აწარმოოს, რაც ერთიანობაში მეტ ფერთა მრავალფეროვნებას გვაძლევს. აი საბოლოო შედეგს ხედავთ იმისას, რომ რამდენად ლამაზი გამბუიდა ეს მონიტორი ქვემოთ ჩასული და ფეხიც არ მართმევს ადგილს. ესეც ჩვენი დაგვიანებული кейси, რომელიც მეორე საღამოს მოვიდა, ამიტომ ახლა უკვე ვიწყებთ უშუალოდ მთავარი კომპიუტერის აწყობას. Ну, ესეც макулатура, შიგნით გარკვეული კიდე აქსესუარები, ვიდეო კარტის ვერტიკალურად დასაყენებლადაც გათვლილი ცხაურა, ასე ვთქვა, და დავიწყოთ უშუალოდ განყუთვა кейსის. ძალიან პრემიალურად გამოიყურება кейსი, აშკარად ეტყობა, რომ ელიტარული კლასის кейსია და ჰაი-ენდ გეიმინგ PC-ებისთვის შექმნილი. ვერტებზე აქვს მინები, არანაირი პლასმასი. ზემოდან აქვს ლამაზი ხელის მოსაკიდი, ესეც ადვილად ცრება ფილტრები, გვერდიდან კაბელ მენეჯმენტის სივრცე, სადაც კარგად დაიმალება კაბელები და თან მოყვა ფან კონტროლერიც, ესეც ეგრეთ წოდებული კამრები, ფლიციანი კამრები, რომ კაბელ მენეჯმენტი მეტად ეფექტური იყოს. საკმაოდ მასიური, მძიმე და დიდი кейსია. ახლა კი ჩვენ დედაფას დაუბრუნდეთ, რომ დავიწყოთ უკვე აწყობა, რომელსაც აღაურა სინქის მე-5 სერიის AMD-ის პროცესორების ხარდაჭერა, რაღა თქმა უნდა, და PCIe 4.0, ასევე 14 პროცესორის კვების ფაზა, რაც საკმაოდ კარგ რაზგონის პოტენციალს გვპირდება, და იაპონური კონდენსატორები აუდიო სისტემაში და პარაზიტული ჩამხშობის შილდი აუდიო ჩიპზე, რაც მაღალი ხარისხის ხმას წარმოქმნის. ესეც SATA კაბელები, Z-ტაიპები და RGB განათების დამყვანი კაბელი, და რაც თავარია, მოყვება ჩაშენებული Wi-Fi თავისი ანტენით, Bluetooth Wi-Fi ანტენით. ესეც ჩვენი დედაპლატა უშუალოდ, და უკვე დავიწყოთ აწყობა და პროცესორის განთავსებაზეთ. ჩვენს წინაში არის ჩვენი პატარა მონსტრუკა 5900X Ryzen 9-ის 12 ბირთი 24 ნაკადი. PCIe 4.0-ის ხარდაჭერით სხვათაშორის. Ну, фактобриват box cooler-ი არ მოყვება და არც არის საჭირო, რადგან ამ პროცესორებზე box cooler-ს არც არავინ იყენებს და ყველა პროცესორ სტანდარტულად აქვს თავისი მარკირება გასაღებით უსწორი პოზიციიდან, როგორ ჩაისვა. თუმცა გამოსთილი ადამიანისთვის ეს არც ისე რთული არის, უბრალოდ გამოუსთელო ადამიანებმა, რომ იცოდეს, რომ ამ წერტილებს ყოველთვის ყურადღება მიაქციონ და უხეშად არ ჩატენონ არსად პროცესორი. ჩავგეტოთ ჩვენი პატარა მონსტრუკა, რომ არსად გაგვექცეს, და გადავიდეთ უშუალოდ ოპერატიულებზე. 32 გიგაბაიტი 3600 მეგაჰერცი, სხვათაშორის ამ გენსაც კარგი რაზგონის პოტენციალი აქვს. ამ ოპერატიულებს ძალიან სიმპათიური ლამაზი RGB ადრესაბლე RGB განათება აქვს და მოუკიდებლად შეუძლია ფერია წარმოს თითოეულმა LED ნათურამზე. რაც კარგი ვიზუალური ეფექტებისთვის მნიშვნელოვანი არის кейში, განსაკუთრებით გეიმინგ კომპიუტერებს უხდება ასეთი RGB განათებები. ესეც ჩვენი ორი ცალი მეგობარი, საკმაოდ კარგი ალუმინის გაგრილებები აქვს შიგნით, რაც მაღალ ასე ვთქვათ რაზგონისასაც და მაღალ დატვირთებისასაც კარგ ტემპერატურულ მონაცემებს უზრუნველყოფს. განვათავსოთ ჩვენი პატარა მონსტრუგები დედადაფაში და შეუდგეთ უშუალოდ სხვა დანარჩენის კომპონენტების განთავსებასაც შემდეგ ზეთ. Ну, акაც აქვს თავისებური გასაღები და არ უნდა შეგვეშალოს თავარია და წაღმა უგუმა, ასე ვთქვათ, და მე უმჯობესია ასე მიმაჩნია ყოველთვის, რომ დედადაფაზევე თავიდანვე განთავსდეს ის კომპონენტები, რისი განთავსება შეიძლება, რომ შემდეგ кейში არ ვეჯაჭვუროთ. ესე ჩვენი Samsung-ის 980 Pro PCIe 4.0-ის ხარდაჭერით 250 გიგაბაიტიანი სისტემისთვის, რაზეც Windows და ძირითადად სამუშაო პროგრამებს განვათავსებთ. და ამ დედადაფას გააჩნია პირველი M2 სლოტი სწორედ მე-4 თაობის ხარდაჭერით, რაც ამ
ემბრი ტიპის მეხსიერებას მიცემს თავის პოტენციალის მაქსიმალურად გამომჟღავნების საშუალებას. ესეც მეორე თამაშებისთვის 2 ტერაბაიტიანი ემორი ტიპის SSD, რომელსაც ქვედა მეორე სლოტში განვათავსებთ, სადაც ძირითადად თამაშების სივრცე გვექნება, ასე ვთქვათ, თამაშების საინსტალაციო სივრცე, რომ ჩვენო თამაშებმა სწრაფად გაიშვას. და Winchester-ს არ გამოვიყენებთ ამ საქმისთვის, რომ არ შეიქმნას ბოთლის ყელი და არ იყოს ნელი და არ ელოდოს მთელი სისტემა Winchester-ის გამოფხიზლებას. ესეც პატარა შურუფები აქვს სათავსოები, რომ ზედგან თავსდეს, შემდეგ და მოხდეს დაფიქსირება memory ტიპის SSD-ების პატარა ჭანჭიკებით და შემდეგ უკვე ზემოდან ალუმინის პატარა ეგრეთ წოდებული ლისტები აქვს, რაც ასე ვთქვათ, უზრუნველყოს მათ გაგრილებას ესეთ თანდათანლი თერმოპადებით. მოვახდენთ უკვე ამის დაფიქსირებაზე, ეს თერმოპადი დაეპრესება, ასე ვთქვათ, თვითონ ამ memory ტიპის SSD-ებს ზემოდან, რომ ტემპერატურის გადაცემა უკეთ მოხდეს ამ ალუმინის, ასე ვთქვათ, ლისტებზე და უკეთ მოხდეს, ასე ვთქვათ, იმ წარმოქმნილი სიმხურვალის გაფანტვა. ესე ჩვენი პროცესორის გაგრილება მაღალი ელიტარული კლასის ხარხნულად ეგრეთ წოდებულ შტამპოვკას ეძახიან, IO, ანუ all in one, ყველაფერი ერთ სისტემაში, ასე ვთქვათ, არ ჭირდება მას არანაირი მილების გადაჭრა, გადმოჭრა, პირდაპირ ხარხნიდანვე გამზადებული არის Noctua-ს პრემიუმ ხარისხის 3 ქულერით და RGB განათებებია ჩაშენებული შიგნით და ასევე პატარა OLED დისპლეი, სადაც გარკვეული მონაცემების გამოტანა არის შესაძლებელი. ესეც ბრეკეტი AMD-ს სოკეტისთვის, ხოლო იქვე და ბრეკეტი არის Intel-ის დედადაფისთვის. Ну, შესაბამისად, რომელიც ჭირდება, ის უნდა განვათავსოთ უკვე ზეთ სისტემიდან გამომდინარე. თან მოყვება გარკვეული ჭანჭიკები კულერებისთვის და სხვადასხვა რამეებისთვის, ესეც ხუფი ვიზუალური ეფექტისთვის და ესე ბიუროკრატია როგორც ხდება ხოლმე და სამი Noctua-ს ფანი საკმაოდ მაღალი წარმადობის და რეზინის პადები საშურუფეებთან, რომ ვიბრაციის გადატანა არ მოხდეს კორპუსზე და მაქსიმალურად იყოს ყველაფერი ჩუმი, სტაბილური და მაქსიმალური პერფორმანსი მოხდეს მინიმალური ხმაურის შედეგად. საკმაოდ მაღალი ხარისხის შნურები, ანუ ეტყობა თვითონაც რა ამ მოწყობილობას რა ხარისხთანაც გვაქვს საკმე. არა მარტო შეფუთვაზე, არამედ თითო ინგრედიენტების ხარისხშიც კი ჩანს თითეული ის ხარისხი და შესრულება, რაც ASUS-მა ჩადო ამ ყველაფერში. Ну, თან მოყვებაზე დატანილი თერმოპასტა და ამ შემთხვევაში მე დავტოვებ ამ თავის თერმოპასტას და თუ თქვათ მომავალში არ მომეწონება და უკეთესი შედეგი მენდომება, მე რე შევცვლი უფრო კიდევ მაღალი ხარისხის თერმოპასტს. თუმცა ვფიქრობ, რომ არ იქნება საჭირო. ხედავთ, რამდენად მასიური რადიატორია და ფაქტობრივად 300-იანი ფენი დგება ზედ და ამან რავი რა პერფორმანსი უნდა დავდოთ ასეთი, რომ ცირე რაზგონსაც კი გაუძლებს ისე, რომ არც კი შეწუხდება და მაქსიმალური ბრუნებიც კი არ დაჭირდება ამ გაგრილების სისტემას, იმდენად დიდი მასიურია და ბოლო-ბოლო სამი ფენი დგას ზედ ამ ხელა რადიატორზე. ჩოლებრ ჰაერისგან განსხვავებით კიდე წყლის ეფექტურობა ბევრად მაღალი არის. Ну, განვათავსოთ ახ შესაბამისი ბრეკეტის სამაგრებიზეთ, რომ შემდეგ ქულერი ადვილად დამაგრდეს. ამიტომაც ვამბობ, რომ кейში ჩასმამდე არის უმჯობესი, რომ ასეთი დეტალები თავიდანვე მოგვარდეს დედადაფაზე, რომ кейში ნაკლები, ასე ვთქვათ, ჩხიკინი მოგვიწიოს. ესე ჩვენი დედადაფაც განვათავსოთ თავის ადგილზე. დავწუნდეთ, რომ კარგადზია ნახრეტების აბოლტეებზე და შემდეგ უკვე მოყოლილი ჭანჭიკები თანაბრად გადაუჭიროთ ყველა მიმართულებით. თავარი არის, ახლა ძალიან ზედმეტი ძალას არ დავაჭიროთ, დავაყენოთ, რომ არ ჩავწვიდოთ შურუფი ან არ დავაზიანოთ თვითონ ის რეზბები. თუმცა არ ძალიან სუბუქათმა დავტოვოთ, რომ არ წაწრეს. განვათავსოთ უკვე პროცესორის გაგრილების სისტემა, AMD-ს ბრეკეტი მოვარგოთ და დავაყენოთ და დაუჭიროთ თანაბრად, რომ თვითონ ის მოყოლილი თერმოპასტა კარგად გაიშალოს პროცესორზე, რომ ტემპერატურის გატარებაც უკეთესი იყოს. ესეც კვების ბლოკისთვის განკუთვნილი სივრცე და მოდი გადავიდეთ უშუალოდ კვების ბლოკის განხილვაზე. ესეც ჩვენი მაღალი ხარისხის
პრემიუმ კლასის კვების ბლოკი და მხოლოდ რაღაცა პირადი ახირებაც არ ყოფილა ამ კვების ბლოკის შეძენა. ერთი რო საერთოდ ასუს როგის გარშემო მინდოდა რაღაც კომპლექტები ყოფილიყო გაერთიანებული, ესეც არის და მეორეც ისიც, რომ მაღალი სანდოობით გამოირჩევა ეს კვების ბლოკები იაპონური შიგთავსით და კარგი, ასე ვთქვათ, დაცვის სისტემით. Ну, ორი ყუთი არის, ერთ ყუთში მოთავსებული. პირველ ყუთში არის კაბელები, თავის კაბელ მენეჯმენტის აქსესუარებით, წიგნით, ანუ და პატარა-პატარა სხვა აქსესუარებით, რომელიც უშუალოდ კაბელ მენეჯმენტში მონაწილეობას ღებულობს. Ну, პირველ რიგში მოყვა ორი კვების წყარო, ერთი ამერიკული და მეორე ევროპული დენცვიტებისთვის. პირველ ცელოფანში არის მოთავსებული მოლექსატა კაბელები, საკმაოდ მაღალ ხარისხის არის ეთყობა და მეორეში არის უკვე მოთავსებული თვითონ ვიდეო დაფის და პროცესორის კვების კაბელები. Ну, кабелებს აშკარად ეთყობა ხელშიც, რომ მაღალი ხარისხის არის. Ну, უშუალოდ გადავიდეთ კვების ბლოკზე, რომელიც განთავსებულია დამცავ პლენოპლასში, გავაზროთ მას ცელოფანი, სწორედ ეს ღილაკი წახან, რაც დავინახეთ და უბრუნდებით მაღალ ღილაკს და მის ფუნქციებსაც. ძალიან ძიმი არის კვების ბლოკი და ეს სიმძიმეც მეტყველებს მის სიმძლავრეზე და ხარისხზეც. ესეც აქ არის 6 პინიანი 6 ცალი პერიფერიალ სადენების გამომავალი და პროცესორის ვიდეო ბარათი და PCIe-ს 8 პინიანი 8 ცალი, ასევე დედაფის და ადრესავლე RGB-ს სინქრონიზაციის გამომავალი. ესეც OLED დისპლეი, სადაც რეალურ დროში ეს კვების ბლოკი განახებს სიმძლავრ რამდენი ხარჯება. კვების ბლოკზე არსებული 0 დეციბელის ღილაკის გააქტიურება მეტად სასარგებლო ფუნქციას თავს 50 გრადუსამდე, ფაქტობრივად საერთოდ აღარ თავს კვების ბლოკი ქულერს, რაც მტვრის შეტანასაც და ხმაურსაც ამცირებს, ასევე თვითონ ქულერის ცვეთასაც. თვითონ შიგ თავში ჩანს, რომ იაპონური კონდენსატორებია გამოყენებული, კარგი სქელი მასიური ალუმინის გაგრილებები, რაც კვების ბლოკის ხარისხს მეტყველებს. ესეც ესთეტიკური თვალსაზრისით ძალიან ლამაზი ადრესავლე RGB აურა სინქის ხარდაჭერიანი განათება აქვს ამ კვების ბლოკს. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ კაბელ მენეჯმენტის საკითხსაც, რაც ყველაზე მეტად მომწონს მოდულარ კვების ბლოკებში. რა სწორედ ეს უპირატესობა აქვთ, კონკრეტულად რომელი კაბელიც გჭირდება სისტემის გასამართად, ხოლო იმ კაბელების შეერთება გვიწევს კვების ბლოკში. რაც ზედმეტ კაბელების არსებობას მინიმუმამდე ამცირებს და ასე ვთქვათ, კაბელ მენეჯმენტს ბევრად ამარტივებს და ბევრად ეფექტურს ხდის კაბელ მენეჯმენტის გაკეთებას თვითონ სისტემაში. მაგრამ კვების ბლოკთან ერთად მოვათავსებ მე HDD-საც, რადგან მე ერთიანად ეხურებამ ყველაფერს თავზე და ერთ ციფრში განთავსდა ეს ქვემოთ და შემდეგ უშუალოდ გადავიდეთ უკვე ვიდეო კარტის განთავსებას. ესეც ჩვენი სიმპათიურობას ამოფარებული მონსტრი და ვნახოთ რა დევს. განყუთოთ, ესეც სტანდარტული ასუსი სტიკერები, სამახსოვრო სახაზავი, სამახსოვრო ბარათი და სხვა ბიუროკრატიები. როგორც ვიცით, ჩვენი ვიდეო ბარათი ორი ნაწილისგან შედგება, თვითონ უშუალოდ ვიდეო ბარათი და ასევე მისი წყლის გაგრილების სისტემა. ესეც კაბელ მენეჯმენტის აქსესუარები, უნდა აღინიშნოს, რომ წყლის გაგრილების სისტემა არის 240 მმ-იან რადიატორზე განთავსებული 220 მმ-იანი RGB ადრესავლე ფანები, ესეც ტურბო ქულერი, რომლის მოვალეობაც არა GPU-სი, არამედ ვიდეო ჩიპების და კვების ფაზებში არსებული კომპონენტების გაგრილება. Ну, შედგება ორი დისპლეი პორტისგან, ერთი HDMI და ერთი Type-C პორტისგან. ხედავთ კიდეც რამდენად მაღალი ხარისხის შესრულება თვითონ ვიზუალური თვალსაზრისითაც, ვიდეო კარტის ექსტერიერის თვალსაზრისით არის კარგი ლამაზი ტექსტურების ზედ დატანი, რომელსაც ცელოფნის დამცავი პარკების, ასე ვთქვათ, გაძრობის შემდეგაც უკეთესად აღვიქვამთ, თუ რამდენად ლამაზი ტექსტურები არის თვითონ მის ექსტერიერზე დატანილი. თვითონ მე მაინც ვთვლი, რომ პერფორმანსი ხო უმნიშვნელოვანესია და პირველი პერფორმანსი არის, თუმცა ვიზუალური ეფექტის და ის ვიზუალური ესთეტიკური თვალსაზრისის გეიმინგ კომპიუტერებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სასიამოვნო თვითონ ნიუანსი არის. ესეც დამატებითი ფანების კონექტორები აქვს აქ, ასევე აქვს, როგორც ხედავთ, 3 ცალი 8 პინიანი კვების პორტები.
და კიდე აქ მექანიკური გადამთვლელი ამ ვიდეობარაც quiet და power mode-ზე, ანუ ჩუმდა მძლავრ mode-ებზე. შესაბამისად სიხშირეებიც იცვლება მუშაობის მისი და ასევე ფენების მუშაობის რეჟიმიც. ხო, ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მინდოდა რომ ეს თელი ვიდეო ბარათის ეს ვიზუალი არ დაკარგულიყო ამ აწყობის პროცესში და განმეთავსებინა ვიდეო კარტა ვერტიკალურად და არასტანდარტულად ჰორიზონტალურად, როგორც დედადაფებში ყენდება ხოლმე. ამის გამო დამჭირდა გადამყვანი Ryzen კაბელი, ну, რა თქმა უნდა, მეოთხე თაობის PCIe 4.0 მხარდაჭერის გამტარობით, რომელთაი ეს პერფორმანსი სწორად და უკლებლივ მიეწოდოს დაფასა და ვიდეო ბარათ შორის ინფორმაციის გაცვლის თვალსაზრისით. ასევე წინა ორი ფენის ამოღება მოგვიწევს, რომ მის ადგილზე განვათავსოთ წინა მხარეზე უკვე ვიდეო ბარათის გაგრილების სისტემა, რადგან ზედა მხარეს პროცესორის გაგრილების სისტემა იყავს უკვე. Ну, ფიქრობ, რომ ერთიანობაში ძალიან კარგი აგრილების ეფექტურობას მივიღებ, თვითონ K-ში არსებული ფენებიც, ასევე პროცესორსაც საკმაოდ ძლავრი გაგრილება აქვს, ვიდეო კარტასაც უკვე საკმაოდ ძლავრი გაგრილება, K-სიც საკმაოდ მოცულობითი და დიდი არის, რაც საერთო ჯამში მაღალ დატვირთვებზეც კი უნდა მოგვცეს ძალიან კარგი ტემპერატურები, ისეთი, რომ აი გესია მონოს და არც ხელოდეს არც ეს კომპონენტს. Ну, დაუკავშირეთ უკვე Ryzen კაბელი ვიდეო არას თვითონ დედადაფასაც და უკვე განვათავსეთ თავის ადგილზე. კაბელ მენეჯმენტიც უკვე, ასე ვთქვათ, აღარ დავიწყებ ამ წვლილმანების გადაღებას და მოდი პირდაპირ გადავიდეთ შედეგზე. ნამდვილად კარგი გადაწყვეტილება მივიღე, რომ ვერტიკალურად განვათავსე ვიდეო კარტა, ძალიან მაგარი ეფექტი მივიღე და ეს რომ ჰორიზონტალურად განმეთავსებინა, საერთოდ დაიკარგებოდა ეს სილამაზე, რაც აქვს ამ ვიდეო კარტას გვერდიდან. ესეც რეალურ დროში გვიჩვენებს, კვევიზლოკი თავის პატარა ეკრანით რა სიმძლავრე იხარჯება და ზედ დატანილი Aura Sync-თან სინქრონიზირებული RGB განათებით. ასევე შიგნით არსებული ოპერატიული მეხსიერებებიც, ზედ არსებული გაგრილების სისტემაც ძალიან ლამაზად გამოიყურება, ზედ არსებული პატარა მონიტორი გვაწვდის ინფორმაცია, ტემპერატურები, პროცესორის სიხშირეები, ძაბვები, ასევე RGB განათება აქვს თვითონ დედადაფასაც. Ну, ერთადერთი ფიქრობ, რომ მარტო უკანა ფენი რო შემაცვლევი მომავალში RGB-თი ბევრად კარგი იქნება და სხვა ფენებს უკვე თავს დავანებებ, ზედ მეტად გადაჩახჩახებულიც არ მიყვარს. ეს ყველაფერი როგორც არის ახლა, ასე პირადად მე მომწონს. და ფიქრობ, რომ ზედმეტი განათებები საჭირო არც არის და ასე უფრო რაღაც სოლიდურად გამოიყურება სისტემა. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ პერიფერიაზე და დავიწყოთ კლავიატურით. Ну, ბევრი კლავიატურა მქონდა არჩევანში, მაგრამ ეს იმიტომ შევარჩიე, რომ ჯერ ერთი გამოცდილება მქონდა ამ კლავიატურასთან ახლობელთან ყავსინჯე და ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო შეხება, ძალიან მოკლე სვლა აქვს სვიჩებს, ძალიან უხმო ჩუმი სვიჩებია, ზუსტი და სწრაფი სვიჩებია, რაც სათამაშოთაც ძალიან კარგი ექსპერიენსს გაძლევს და ჩემთვისაც ხმაურიანი სვიჩები არ არის კომფორტული. Ну, არის ატკაცია და ხასიათი, პირადად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ხმაურიანი სვიჩები არანაირ სიმპათიას არ იწვევენ. Ну, მოყვათ ან custom ღილაკები და ძირითადი სათამაშო ღილაკები, რაც არის ეს QWER და ASDF ღილაკები და ჩავანაცვლებ მათ ამ custom ღილაკებით. ჩემი აზრით უკეთეს შედეგი იქნება ვიზუალური თვალსაზრისითაც, რაღაც გარკვეული გეიმერულ ერფერს უფრო შეიძენს კლავიატურას და პლუს თამაშის ექსპერიენსის თითების შეხებისას ბევრად უკეთესი იყო. ხაოიანი არის და სპეციალური დახანებები აქვს ამ custom ღილაკებს, რაც კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ თამაშის ექსპერიენს უკეთეს ხთვის, ასე რომ ვთქვა. ეს საბოლოო შედეგი და მე მგონი ძალიან სიმპათიურად გამოიყურება. გადავიდეთ ერთ-ერთ მთავარ აქსესუარზე, მაუსზე, Logitech G Pro უკაბელო, მე მგონია დიდი წარდგენა ამ მაუსს არ სჭირდება და ყველა გეიმერისთვის ერთ-ერთი პოპულარული საკმაოდ ძვირადღირებული მაუსი არის, მოყვება USB-დან micro USB-ზე გადამყვანი, დამატებითი ღილაკები, რადგან როგორც ვიცით, ეს მაუსი არის ორმხრივი გამოყენების, ან როგორც მემარცხენებს, ასევე მემარჯვენეებს შეუძლია მისი გამოყენება. ეს დამატებითი გვერდითა ღილაკები აქვს მაგნიტებზე და ძალიან მარტივი არის მათი გადანაცვლება, ასევე ორივე მხრიდანაც შეგვიძლია გავაკეთოთ ღილაკები, ასევე მოყვება ქავერები, თუ რომელიმე მხარეს საერთოდ არ გვინდა ღილაკი, რომ ის ადგილი დაიფაროს და ეს მაგნიტები ძალიან სწრაფ და კომფორტულ ხდის ამ ყველაფრის შეცვლას და ამ ყველაფრის გადანაცვლებას, ასე ვთქვათ.
Ну, рис ситхма შეგვიძლია ხდამატებით ამ მაუსზე მარტივად რო ვთქვათ, რომ აქ უსწრაფესი, უზუსტესი ოპტიკური სენსორი, რაც FPS ტიპის თამაშებში დიდ უპირატესობას ანიჭებს ამ მაუსს, ასევე არის უმსუბუქესი და ომრონის 50 მილიონ კლიკიანი რესურსი მქონე მოკლესლის ძალიან სწრაფი სვიჩები, რაც კიდევ FPS ტიპის თამაშებში დიდ უპირატესობას ანიჭებს ამ მაუსებს. ამიტომაც არის რომ ბევრი გეიმერი ეცალება ესეთ სატენი კაბელი და ზოგადად ასე გამოიყურება ჩვენი მაუსი. მარცხნივ არის DPI-ის გადამთვლელი, მარჯვნივ ჩამთვლელი გამომთვლელი, ესეც შიგნით დამაკავშირებელი რადიო მიმღები კომპიუტერთან. ეს არის მთელი ჩვენი ამ მაუსის კომპლექტაციაც. ასევე Logitech-ის ოჯახიდან არის ჩვენი პრემიუმ ხარისხის ყურსასმენები. ამ ყურსასმენის თავარი ღირსება ჩემთვის არის ის, რომ პირველ რიგში მისი ხანგრძლივი დროით გამოყენება არის ძალიან მოსახერხებელი და ყურებს არტკენს ბევრი სხვათა შორის ჯვირიანი ყურსასმენებისგან განსხვავებით. ასევე აქვს ორივე რეჟიმი, როგორც შეგვიძლია კაბელიანი რეჟიმით გამოვიყენოთ, ასევე უკაბელო რეჟიმით. თან ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ საერთოდ არ აქვს ლაგი უკაბელო რეჟიმში, აქვს ძალიან სასიამოვნო დიზაინი და RGB განათება, რომელიც მაუსთან ერთად შეგვიძლია სხვა Logitech-ის აქსესუარებთან ერთად კონტროლდება საერთო პროგრამით და ჩემთვის არის ავი ძალიან მაღალი ხარისხის და კარგი ექსპერიენსის მქონე ყურსასმენები. მიკროფონის გაშლით ხდება მიკროფონის ჩართვა და დაკეცვით გათიშვა მიკროფონის. ასევე უკანა პანელიდანაც კონტროლდება თითოეული მათგანი, ხმისაწევა, დაწევა, მიკროფონის ჩართვა, გამორთვა, კონტროლი RGB განათების, ხმის პარამეტრების კონტროლი და ზემოთ ლატ ჩართვა გამორთვის ღილაკი. ახლა კი საბოლოო შედეგი მინდა განახოთ კაბელ მენეჯმენტის, რადგან კაბელ მენეჯმენტი ჩემთვის არის რაღაც ღირსების საქმესავით და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნებისმიერი კაბელი იყოს დამალული და მაქსიმალურად შეძლების დაგვარად, როგორც ახლა რეალობა მოგცემს ამის საშუალებას, რომ მაქსიმალურად მოხდეს მათი დამალვა და ფაქტობრივად ყოველ შემთხვევაში იმ ხედიდან, რომელი ხედიდანაც უკვე ყურება გვიწევს, არ იყოს ეკაბელები სადმე გამოსაჩენი და თვალშისაცემი და არა მარტო წინა ხედიდან, ზოგადად საერთოდ მე თუ მკითხავ, არც სადმე არ უნდა გქონდეს რაღაცა უშნოდ ჩაკუჭული, რაღაც ვერ ხედავ და მიმალული გაკარნიშნავს, სადმე დაყარო და მიმობნეული იყოს. ამიტომ ჩემთვის კაბელ მენეჯმენტიც არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ახლა კი თლიანი სეტაპის საბოლოო შედეგი, რა ვიცი, მე პირადად კმაყოფილი ვარ ყოველ შემთხვევაში, რაც მქონდა ჩემს წარმოდგენაში, იმასთან მაქსიმალურად მიახლოებული გამომივიდა ყველაფერი იმ ხელთ არსებული საშუალებებით, რითაც შევძელი შედეგით ყოველ შემთხვევაში კმაყოფილი ვარ. იმედია თქვენც მოგეწონებათ, ძალიან სიმპათიური სეტაპი გამოვიდა, ასე ვფიქრობ. Ну, მის პერფორმანსზე უკვე აღარაფერს ვამბობ და დავდებ კიდეც ვიდეოს ბოლოსკენ რამოდენიმე ტესტსაც მისი პერფორმანსის და შესაძლებლობების თაობაზე. ახლა კი უშუალოდ პრაქტიკაში გამოყენებაზე გადავიდეთ. ხედავთ მონიტორს, რამ ხელა ფართობია, რეალურად 27-იანი მონიტორის ფართობია, როდესაც შუაში თამაშობ 27-იან ფართობში. ვერდებზეც კიდე იმდენი ადგილი რჩება, რომ ფაქტობრივად ორი მონიტორის საკეთებელი საქმე ერთ მონიტორზე შეგიძლია აკეთო, იქ ჩატი გახსნა, OBS-ი და ასე შემდეგ. ან ერთ-ერთ კუთხეში გადაიტანო თამაში და მეორე ნახევარზე სხვა აპლიკაციები გახსნა. მოკლედ ვერნაირად შეგიძლია მონიტორის გამოყენება, მაგრამ სრულ ეკრანზე თამაშს არაფერი შეედრება და ამ ყველაფერს სიტყვებით ვერ გადმოცემ, თუ რამ ხელა სიამოვნება მოაქვს პერიფერიული მხედველობით თამაშს, როდესაც ეს დიდ ფართობზეა თამაში გახსნილი და თვალები და ნახმული სიგნალით გგონია, რომ თვითონ შენ ხარ უშუალოდ თამაში და თამაშის უშუალო პერსონაჟი ხარ, რომ თითქოს ესეთი შთაბეჭდილება გრჩება. თუმცა აღმეტი სათქმელი აღარაფერია, დანარჩენს უკვე ციფრები და ტესტები იტყვიან კომპიუტერის შესაძლებლობებს. იმედია მოგეწონათ და იმედია საინტერესოა. Lara! Lara! Come on!
Mädchen, willkommen beim Scheidenkampf! Keine schmutzigen Tricks, Gentlemen, wir haben Regeln! Du mich auch! Set my heart afire.